Mabuk semua jambit, masa buyan. Ese kichems amsadjero lekcias pia. Logo shevim lecet samparos mitologi uri akmidan tanamedrove vetsniere bavde. Da, irolat minda, kvar rodasats mebiro talgit khe Josef idamisiz mebi, Thomas Mannis, ozazel programma kuiwa, rodasats tsasu oreps Josef ida, იწყებს თვლას, რომ აი მისი ამცას უყურებდა მისი მამა, მისი ბაბუა და ასე შემდეგ და ასე თანდათან მიდის უსასრულობაში. და აქ მას იწყებს უსასრულობის. მაშინ კიდევ არ ვიცოდი, რომ მთელი ამ იოსეფის და მისი ძმების კონცეფცია, რომელიც არის ეს ფილოსოფიური გაგებით, ეგრეთ წოდებული აბრაჰამისტური რელიგიური წარმოდგენის გამოხატულება არის. და უძველესი დროიდან აი იოსეფის და მისი ძმებში ასახული ინტერესი, საბუნებისმეტყველო ინტერესი, ჩვენურად არის წარმოდგენილი ფლამარიანის გრავიურაზე, თუმცა ამ გრავიურის წარმოშობის დრო არ არის ცნობილი. სავარაუდოდ ეს თვითონ ფლამარიონმა გააკეთა და თავის წიგში ასტრონომია და მეტეოროლოგიაში ჩართო და ჩართო როგორც შუა საუკუნეების გრავიურა, იმიტომ ორიგინალი არ არსებობს. ასევე ესე იგი აი აქ არის შუა საუკუნეების ბერი, რომელიც ცდილობს გაიხედოს სამყაროს მიღმა, თუ რა არის ამ ჩვენი დაკვირვებითი სამყაროს მიღმა. საბოლოო ჯამში, როდესაც ჩვენ ვამბობთ რა არის სამყარო და როგორ შეიქმნა, ეს ერთი კუთხით არის არა მარტო გავიგოთ თუ რას წარმოადგენს ეს სამყარო, არამედ გავიგოთ თუ როგორია და რა არის ამ სამყაროს მიღმაც. ესე იგი, სხვადასხვა ძალიან გამოკვირვა ამ მოხსენების მომზადების დროს გავიგე, რომ პირველად კოსმოლოგიის ტერმინი გამოყენებულ იქნა 1730 წელს და ეს იყო გერმანელი ფილოსოფოსის კრისტიან ვოლფის მიერ. ეს ნახატი კიდე წარმოადგენს სცენოგრაფიას, ასევე გრავიურა, რომელიც არის შედგენილი კოპერნიკის მოდელის მიხედვით. ესე იგი, ფილოსოფიური კოსმოლოგია და საერთოდ კოსმოლოგიის ფილოსოფია ცდილობს უპასუხოს შეკითხვაზე, არც თუ არა ამ კოსმოსს რაღაცა სხვა დანიშნულება და არსებობის მოტივი. არ არის ძირითადი შემადგენელი ნაწილები ამ კოსმოსისა. და თუ ჩვენ გავიგებთ თუ როგორია ეს კოსმოსი, შეგვიძლია თუ არა ჩვენ უკვე გავიგოთ ჩვენი თავი. კოსმოლოგია არის სამნაირი და უნდა გითხრათ, რომ როდესაც მე საკითხო შრომას ვაკეთებდი დიდი ხნის წინ, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არ გამოკეთებია შრომა, მაგრამ დიპლომის დაცვა თვითონ საქართველოში მქონდა. და პირველი სიტყვები, როდესაც ჩემს სადიპლომო შრომას ერქვა დაოჯახებადი ნაწილაკების როლი კოსმოლოგიურ მოდელებში. და ერთ-ერთი პროფესორი, რომელიც არის გარდაცვლილი, წამოდგა და თქვა, რომ კოსმოლოგია არ არის მეცნიერება. კოსმოლოგია არის მარტო ფილოსოფია, რადგან ჩათვარა, რომ ფილოსოფია მეცნიერება არ არის, ეს უკვე სხვა საკითხია. მაგრამ ყოველ შემთხვევაში გააპროტესტა ჩემი სადიპლომო ნაშრომი, როგორც თეორიული ფიზიკოსის წარმოდგენილი სადიპლომო ნაშრომი. ესეთი გამოცდილება მქონდა. და სინამდვილეში მართლაც კოსმოლოგია არის სამნაირი. არის რელიგიური კოსმოლოგია, ანუ მითოლოგიური კოსმოლოგია, არის ფილოსოფიური კოსმოლოგია, ანუ კოსმოლოგიის ფილოსოფია, ისევე როგორც მაგალითად არსებობს ფიზიკის ფილოსოფია, საბუნებისმეტყველო მეცნიერების ფილოსოფია და ასე შემდეგ. და ის საგანი, რომელსაც ასე ვთქვათ, მე სწავლობდა, რომელსაც მე ასე ვთქვათ იკვლევ, ეს არის ფიზიკური კოსმოლოგია. სხვათა შორის, რატომღაც თუ საზღვარგარეთ ეს ტერმინი გამოიყენება როგორც ფიზიკალ კოსმოლოგი, ფიზიკური კოსმოლოგია, საქართველოში რატომღაც ფიზიკური კოსმოლოგიის პირველ ნაწილს ზოგჯერ აშორებენ.
საერთოდ უნდა ითქვას, რომ კოსმოლოგია, ფიზიკური კოსმოლოგია არის მიჯნაზე ფიზიკასა და ასტრონომიას შორის. იმიტომ რომ კანონები, რომლებიც იქ მოქმედებს, არის ფიზიკის კანონები, თუმცა ობიექტი, რომელსაც ეს მეცნიერება სწავლობს, არის აბსოლუტურად ასტრონომიური, იმიტომ რომ კოსმოლოგია სწავლობს სამყაროს როგორც ერთიანს. და არა დანაწევრებულად, არა გალაქტიკას, არა მაგალითად ვარსკვლავს, ან ვარსკვლავ სისტემას, ან გალაქტიკების სისტემას, არამედ სწავლობს ერთიან სამყაროს. რაც შეეხება რელიგიურ მითოლოგიურ კოსმოლოგიას და ეს ჩემი პირველი ნაწილი მოხსენების ძირითადად დაეთმობა მითს. აი რომ მოვიღოთ, ესე იგი რუკა და ვნახოთ რომ ფოტოებში და რა ადგილას გეოგრაფიულად ყველაზე მეტი მითი შექმნილა, მათ შორის კოსმოლოგიურიც. ესე იგი ეს არის ხოშვის რუსეთის ტერიტორია, პრაქტიკულად არის ცარიელი, არანაირი მითი არ შექმნილა ამ პერიოდში. არის აფრიკული მითები, არის სამხრეთ ამერიკული, ჩრდილო ამერიკული მითები, არის ევროპული მითები, რომელშიც ბუნებრივია ბერძნული მითოლოგია და რომანული იტალიური მითოლოგია ერთ-ერთ ყველაზე დიდ როლს ასრულებს. არსებობს იაპონური მითები, ჩინური და ინდოური მითები, ინდოეთის მითები. აგრეთვე ნაწილობრივ, აგრეთვე ავსტრალიაშიც. ესე არის განაწილებული ამ მითების შექმნის რუკა და ისინი თარიღდება ბუნებრივია სხვადასხვა დროით. დავიწყოთ ბუდისტური კოსმოლოგიით, ესე იგი სამყარო საქმე. ესე იგი დაწყებული უძველესი დროიდან ადამიანი ცდილობდა გაეგო მისი ადგილი სამყაროში, ასევე საიდან წარმოიქმნა სამყარო და როგორ ვითარდებოდა. ბუდისტურ კოსმოლოგიაში სამყაროს არ აქვს არც საწყისი, არც დასასრული. ის არასოდეს არ იქმნება, არ არის ღმერთი, რომელიც მას ქმნის და არ აქვს საზღვარი. ესე იგი ეს არის ყოველთვის ხელახლა დაბადებული და განადგურებული ხელახლა სამყაროების წყება. ესე იგი ამ კოსმობუდისტურ კოსმოლოგიაში შეგვიძლია წარმოადგინა ორი ტიპის კოსმოლოგია. ერთი არის სივრცული კოსმოლოგია, მეორე არის დროითი კოსმოლოგია. დროითი კოსმოლოგია შეისწავლის სამყაროს არსებობის ციკლებს და მას არანაირად არ აინტერესებს, თუ რაგორ არის ეს კოსმოლოგია სტრუქტურულად, თუ როგორ ხდება მისი განვითარება. უბრალოდ ასახავს მას დროში ცვლას. რაც შეეხება სივრცულ კოსმოლოგიას, როგორც არ უნდა იყოს სხვა შორის გამახსენდა, სიყვარული არის ვერტიკალური და მრუნადი. ზუსტად ასე არის აქაც, რომ სივრცული კოსმოლოგიას ნაწილი არის ორმაგი, არის ვერტიკალური სამყარო და არის ვერტიკალური კოსმოლოგია, რომელიც წარმოდგენილია 31 სხვადასხვა შრიდან და თითოეული შრე ზოგიერთი არის უფრო მარტივად სტრუქტურირებული, ზოგიერთი არის უფრო რთულად სტრუქტურირებადი, ხოლო თვითონ ჰორიზონტალური სამყარო, რომელსაც სახასრას კოსმოლოგიას უწოდებენ ხოლმე, თვითონ ამ არსებულ თითოეულ შრეზე დაჯგუფებებს სწავლობს. აი მაგალითად, თუ რომელიღაცას შრეზე ჩვენ გვაქვს ვარსკვლავების სისტემა, შემდეგ ამ ვარსკვლავების სისტემას აერთიანებს და ამბობს მაგალითად მილიარდობით ვარსკვლავია შექმნილი. ძალიან საინტერესოა, რომ დროითი კოსმოლოგიის ციკლი არც თუ ისე განსხვავდება რეალური სამყაროს ასაკისგან. ეს არის აბსოლუტურად გაურკვეველი, იმიტომ რომ ყველაზე დიდს, რასაც ისინი ასახელებდნენ, იყო მილიარდი. მილიარდი კიდე ჩვენ ვიცით, რომ სამყაროს დროანდელი დაკვირვებებით სამყაროს ასაკი არის 13 მილიარდი წლის დროს. ყველაზე უფრო ჩემთვის უფრო ყველაზე უფრო დაკვირვებული სლაიდია ეს, იმის გამო, რომ ყველაზე უფრო მიმაჩნია მეცნიერულ კოსმოლოგიასთან ყველაზე უფრო ახლოს დგას ჰინდური კოსმოლოგია. ესე იგი, იდეა იგივეა, არ არსებობს შექმნილი ღმერთი, სამყარო იქმნება და ნადგურდება,
დათარიღება საკმარისად რთულია, სხვადასხვა ნაირი აზრი არსებობს, რომ ეს იყო შეიძლება იყოს ჩვენს წერტაპრიცავდა 1200 ან 1700 წელი, ყოველ შემთხვევაში ნამდვილად 2000 ჩვენს წელთაღრიცხვამდე მეორე 1000 წლეულია და ამის მიხედვით არსებობს 4 ეპოქა. ამ სამყაროს შექმნის. ამ თითოეულ ეპოქას სხვანაირად იუგა ეწოდება. ყველაზე უფრო საინტერესოა, რომ ამ ჰინდური კოსმოლოგიის მიხედვით სამყარო ერთი კი არ არის, არის მრავლობითი ერთმანეთში ჩაგებული სამყაროები. რაც შეეხება რიგვედას, აი აქ არის მოცემული ინგლისურად მისი ლექსი 1029 და აი აქ წერია, რომ პირველად იყო სიგნელე. მაგრამ სიგნელი იყო ფარული. ეხლა თუ ჩვენ ბოლოს ჩემი ტექსტის ბოლოს დავიხილოთ, დავწუნდებით, რომ შეიძლება ზუსტად ასეთი სიგნელი ყველანაირი გამორჩეულის გარეშე ფარული იყო ნამდვილად სამყაროს საწყისი და ყველაზე საინტერესოა, რომ ასეთივე სიგნელი ფარული, რასაც ჰქვია, თავსვარიდებ ხოლმე ვახსენო ბნელი მატერია ან ბნელი ენერგია, მიჩენია დავძახო ფარული. ფარული, რომელსაც არ აქვს არანაირი გამოვლენა გარდა ძალიან დიდ მასშტაბებში. ახლა რაც შეეხება რა მრავლობით სამყაროებს, მრავლობითი სამყაროები დღესდღეობით ერთ-ერთი ძალიან პოპულარული მოდელია, კოსმოლოგიური მოდელი, რომელშიც ითვლება, რომ შესაძლებელია არსებობდეს არაერთი პარალელური სამყარო, არსებული ჩვენთან ერთად, მაგრამ რომელთანაც ჩვენ უბრალოდ ფიზიკურად არც მიზეზშემდეგობრივი კავშირი გვაქვს, არც სივრცული შეხება გვაქვს, რომელშიც ჩვენ მოგზაურობა არ შეგვეძლება არანაირი საშუალებით, როგორც მაღალტექნოლოგიურად არ უნდა განვითარდეთ, და ასევე მათ არასდროს არ ექნებათ ინფორმაცია ჩვენს შესახებ. არსებობს ეგრეთ წოდებული პენროუზის სივრცე დროითი ქაფის თეორია, რომელშიც თითეულია, როგორც სარეცხის ქაფი როცა არის და თითეული ბუშტი არის, თითეული ბუშტი შეესატყვისება თითეულ სამყაროს, მაგრამ მეორე ბუშტმა არაფერი არ იცის თუ რა ხდება გვერდითა ბუშტში. ასევე დადასტურება სამწუხაროდ ექსპერიმენტის პარალელური რავლობითი სამყაროები შეუძლებელია და ასე ვთქვათ, სურათი, ესეთი ანეკდოტური სურათი, ზუსტად ის თუ თქვენ შემეკითხებით რა არის ამ დაკვირვებითი სამყაროს მინიშნება, მე გეტყვით, რომ უბრალოდ არსებობს მრავალი პარალელური სამყარო. რაც შეეხება აი ეს სამწუხაროდ ვერ გადავთარგმნე ქართულად, როგორ ითარგმნება, არ ვიცი, ჯანისტური კოსმოლოგია, ეს არის ასევე გადაერთიანებული ინდოეთის ტერიტორიაზე შექმნილი მითოლოგიის თვალსაზრისით. მისი ამ კოსმოლოგიის თვალსაზრისით სამყაროს მოდელი გავს დოჟორელ მამაკაც, რომელსაც გაშლილი აქვს ფეხები და სხვათა შორის აი ამ კოსმოლოგიის სიმბოლო გამოიხატება აი ამ სიმბოლოთი, რომელშიც ეს ნაცისტური ნიშანი, სულაც არ არის ნაცისტური ნიშანი, არამედ მზის სიმბოლოა. და აი აქ არის აგრეთვე ძალიან საინტერესო ნახატი, რომ ზედა ნაწილი შეეხება იმას, თუ რაც არის ჩვენი სამყაროს შიგნით, რასაც ჩვენ შეიძლება ვუწოდოთ ხილული სამყარო, ხოლო არ კიდე არის ის, რაც არის ჩვენი სამყაროს გარეთ. მე თუ ახლა დაგიხატავთ იმ სურათს, შემდგომში განახეთ, როდესაც ორი სამყარო არის ერთმანეთთან პატარა გარდამავალი არხით შეერთებული, ძალიან ახლო მდებარე სურათია. ბუნებრივია, იმ დროს ადამიანი არ არის მხოლოდ თავის თავს სამყაროსგან და სამყაროს ამ სურათში ბუნებრივია ადამიანის როლი იყო გაცილებით დიდი, ვიდრე თქვა თანამედროვე კოსმოლოგიაში, იმიტომ რომ ჩვენი ინდივიდუალური ადამიანის არსებობის დრო და თუნდაც დედამიწის ცივილიზაციის არსებობის დრო არის გაცილებით უფრო მცირე, ვიდრე თავად სამყაროს არსებობის დრო. ჩინურ კოსმოლოგიაში
კოსმოლოგია ეყარება მითებს, სრულად არის მითებზე დამყარებული, არის არაერთი მითი, მაგრამ ყველაზე უფრო საინტერესოა ჰანგუს ლეგენდა, რომლის მიხედვითაც სამყარო შეიქმნა ქაოსისგან. ეს ორნაირი ტიპის მითია, ერთი არის ჰავაიური, სადაც ქაოს ეწოდება კუმულიკო, ხოლო ჩინურში არის ხუნტური, ესეთი სახელი არის. გამოსახვა ამისი ხატვის მიერ არის მოცემული აქ, მაგრამ ძირითადი აზრი არის ის, რომ ქაოსი, რაღაც აბსოლუტური სუბსტანცია, ანაყოფიერებს კოსმოსურ კვერცხს. ესე იგი, სიცოცხლის და საერთოდ სამყაროს შექმნის იდეა უკავშირდება კვერცხს, რომელიც, ასე ვთქვათ, აი, მომავალად ყოველას კვერცხებს რომ შეღებავთ, ასევე ეს იქნება სიცოცხლის გამოხატვა, სიცოცხლის თუ სამყაროს. ხო და ესეც არის, ესე ვთქვათ, გრავიურა წარმოდგენილი 1714 წელს იდეა, როგორ წარმოისახებოდა ჩინურ მითოლოგიაში კვერცხი. აი, ახლა კიდევ გადავიდეთ ძალიან საინტერესო თემაზე, მე როგორც აღნიშნე, ყველაზე უფრო თანამედროვეობასთან ეს ქაოსის იდეა არის და აი აქ არის ვიკიპედიიდან მოცემული ქაოსის განმარტება. ეს არ არის, აი თქვა, დაულაგებლობა ან რაღაცა, ქაოსურობა ნიშნავს სუბსტანციას, რომელსაც არ აქვს არც ფორმა, არც მოცულობა და რომელიც არის ის მდგომარეობა, რომელიც უძღოდა სამყაროს შექმნას. ეს არის ბაზილიკაზე გამოხატული ქაოსის ნახატი და უნდა გითხრათ, რომ პარასკევს 9 მარტს ვიყავი მონაწილე ერთ-ერთ კონფერენციაზე ჟენევის, სადაც გამოვიდა ყოფილი კოსმოლოგი ტიმონ ბოჰენი. ეს იყო რუდ იურელის 60 წლისთავისადმი მიძღვნილი კონფერენცია და მისი ერთ-ერთი სტუდენტი, რომელიც მრავლობის სამყაროებზე მუშაობდა, გამოვიდა მოხსენებით. საინტერესოა, რომ მიუხედავად იმისა, რომ მას ჰქონდა უკვე დაცული სადოქტორო თემატიკა ფიზიკაში, მრავლობითი სამყაროების კუთხით გამოდიოდა მოხსენებით ფილოსოფიაზე, ღმერთის ცნებაზე და საუბრობდა სპინოზას ფილოსოფიაზე, რომელშიც სპინოზას ფილოსოფიის მიხედვით, როგორც მე მისი მოხსენებიდან გავიგე, მე თვითონ ფილოსოფოსი არ ვარ და არ ვარ სპინოზას სპეციალისტი, სპინოზას აღმოჩენილი ღმერთი არის სუბსტანცია. სუბსტანცია, რომელიც ქმნის სამყაროს. და აი ესეთივე არის სუბსტანცია, არის ქაოსი. ქაოსი, რომელსგან იქმნება სამყარო, რომელშიც მერე ვითარდება შემდგომი. ქაოსი არის ბერძნული წარმოშობის სიტყვა და ბერძნულ მითოლოგიაშიც ისიც არის პირველი საწყისი. და აი მეცადე, ესე ვთქვათ, მითოლოგიური ხე ბერძნული მითოლოგიის მიხედვით მე ნახა, რატომ იქნება, აი თუ ვთქვათ, კითხულობ, შეიძლება წარმოიქმნას, რომ აი დასაწყისში ყველაფერი ღმერთების საწყისი არის ტიტანები და ღმერთებმა შექმნეს სამყარო, მაგრამ სინამდვილეში საწყის ყველაფერი იღებს ქაოსისგან და ქაოსისგან იბადება გაია. იბადება ყოველნაირი, ასე ვთქვათ, წინაპირობის გარეშე. უბრალოდ ქაოსი ქმნის გაიას და შემდეგ ეს გაია უკვე უერთდება ურანუსს, რომლისგანაც ურანუსი არის მისი შვილი ერთისხრივ და ამავდროულად არის მისი მეუღლეც, იმიტომ რომ დანაყოფიერების გარეშე, ესე იგი წმინდა ჩასახვის მსგავსად, გაიას უჩდება ურანუსი, რომლისგანაც უკვე ჩდება მთელი რიგი, ასე ვთქვათ, მაგალითად ქრონუსი, ასევე ჩდებიან ტიტანები. და ტიტანები უკვე ოლიმპის მთაზე არსებულ ღმერთებს შობენ, მაგრამ თვითონ გაია არ არის ოლიმპიური ღმერთი, ეს უბრალოდ არის ქაოსიდან მოსული პირველ საწყისი. საინტერესოა, რომ გაიას და ურანუსის ერთ-ერთი
ვარ შთამომავალი არის დრო. ესე იგი, ჯერ იქნება ქაოსი, დრო იქნება შემდეგ. თუმცა ჩვენ ყოველთვის ვიცით, რომ თუ ჩვენ საუბარი გვაქვს პირველ საწყისზე, ყოველთვის იწყება ამ დროიდან ათვლა. მაგრამ ისიც გავითვალისწინოთ, რომ ათვლა დროის შეიძლება დაიწყოს, როცა რაღაცა არსებობს, რაღაცა ფორმირებული, სტრუქტურული. მაგრამ აი ამითი არის ყველაზე საინტერესო ეს ბერძნული მითოლოგია და ბერძნული აღქმა კოსმოლოგიური სამყაროს მოდელის, რომ ჯერ არსებობს ქაოსი, მანამდე სანამ შეიქმნებოდა თავად დროც. ესე იგი, სივრცეც და დროც იქმნება შემდგომ. ახლა რაც შეეხება დროს, დრო არის ყველაზე რთული ცნება, რომლითაც ადამიანი ოპერირებს. ჩვენ ვერასოდეს ვერ შევადარებთ მას სივრცეს, რომელშიც ჩვენ შეგვიძლია მოძრაობა. დროის ცნების განმარტებას ცდილობდნენ სხვადასხვა ტიპის ფილოსოფოსები, მაგალითად პლატონი, რომელიც თვლიდა, რომ დრო იბადება მზის, მთვარის და ხუთი პლანეტის ცეკვით. და ესეც უკვე საინტერესოა, ესე იგი, სტრუქტურა არსებობს და მერე იქმნება დრო. რაც შეეხება არისტოტელეს, არისტოტელე თვლიდა, რომ დროა შეიძლება არანაირი ცეკვით წარმოიქმნას, იმიტომ რომ თავად ცეკვა ხდება დროში. მოძრაობა არ შეიძლება წარმოქმნას ის, რაშიც თვითონ მოძრაობა ხორციელდება. გალილეის მიხედვით, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პირველი ექსპერიმენტატორი, გალილეი თვლიდა, რომ დრო არის მექანიკური და ფორმალური, ხოლო აინშტაინმა გადატრიალება მოახდინა, თქვა, რომ დრო არის ფარდობითი, აბსოლუტური დრო არ არსებობს და დამოკიდებულია დრო იმაზე, რომელ სისტემაში ჩვენ ვიმყოფებით. და აინშტაინის თეორიის მიხედვით, რა კი სიჩქარე არის შეზღუდული, არსებობს აბსოლუტური წარსული, არსებობს აგრეთვე აბსოლუტური მომავალი. და ჩვენ არ შეგვიძლია წარსულში გადაადგილება, ისევე როგორც ჩვენ არ შეგვიძლია გადავადგილდეთ აი ამ თეთრ სივრცეზე, რამე თუ ჩვენ სასრული დროის მონაკვეთში შეგვიძლია გავიდეთ მხოლოდ მანძილი, რომელიც იქნება სინათლის სიჩქარე გამრავლებული არსებობის დროზე. საიდან დაიწყება დრო? ეს არის, ესე ვთქვათ, პირველ საწყისი. ძალიან ხშირად ინგლისურად ამას ეწოდება creation, არის შექმნა. როგორც წესი ითვლება ქრისტიანული რელიგიის მიხედვით, რომ დრო იქმნება ღმერთის მიერ და არა ქაოსის მიერ. შექმნის მომენტი სხვადასხვა მხატვრების მიერ იყო სხვადასხვანაირად აღქმული. მაგალითად, მიქელანჯელოს მიხედვით ეს არის უბრალოდ, როდესაც ორი ადამს ქმნის ღმერთი, მამა ღმერთი, ეს არის ბოსხის ნახატი. ასევე კვერცხის ფორმა აქვს მისთვის, იმიტომ რომ კვერცხი ყოველთვის, ყველა მითოლოგიაში, მე მგონი, არის სიმბოლო სიცოცხლის. და რაც შეეხება ბერძნულ მითოლოგიას, შემდეგ გადაგმული ნაბინთია არის უკვე პტოლემეს სისტემა, სამყაროს პტოლემეს სისტემა, რომელშიც ბუნებრივია დედამიწას უკავია ცენტრალური ადგილი და ამ დედამიწის გარშემო ბრუნავენ სხვა პლანეტებიც, ბრუნავს მზე, ბრუნავს ვარსკვლავები და ასე შემდეგ. და სხვათა შორის საკმარისად დიდი დრო დასჭირდა კაცობრიობას, რომ მომხდარიყო გადახედვა ამ სისტემის და მხოლოდ კოპერნიკის მიმართ ამ დროს ხდება გაგება იმისა, რომ დედამიწა სულაც არ არის სამყაროს ცენტრი. აგრეთვე ბერძნების უდიდესი დამსახურება იყო მითოლოგიასა და სამყაროს თვალსაზრისით მათი შესწავლა სივრცისა და ევკლიდე ქმნის ეგრეთ წოდებულ ევკლიდურ გეომეტრიას, რომელსაც ყველა ჩვენგანი დღემდე სწავლობდა სკოლაში და მე მგონი, კიდევ მრავალი საუკუნე ბავშვები გეომეტრიას გაეცნობიან ევკლიდური გეომეტრიის თვალსაზრისით. ახლა რაც შეეხება ექს ნიჰილო, აბრაჰამიკური ფილოსოფია, ეს არის იესოს დრომდე ოდნავ უფრო ადრე, რომელიც ქმნის ძველბერძნული, აი ღმერთის
მიერ სამყაროს შექმნას ქმნის ისე ქაოსი და შექმნილი არაფრისგან ex nihilo ეს ნიშნავს სამყაროს შექმნილი არაფრისგან რომელშიც კვლავ არ არის შექმნილი ღმერთი ჩდება მას მერე რაც არაფრისგან ქაოსისგან რაღაცა სუბსტანციისგან იქნება სამყარო. რაც შეეხება ბიბლიურ მოდელს როგორც არ უნდა გაგვიკვირდეს, მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ბიბლიური მოდელი გაცილებით უფრო მარტივია, ვიდრე თქვათ, იგივე ჰინდული მოდელი ან ბერძნული მოდელი. ის ამბობს, რომ პირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და ღმერთი იყო სიტყვა. ეს არის იოანეს სახარება. და მთელი შემდგომი ქრისტიანული რელიგია ემყარება აი ამ პოსტულატს, რომელსაც ბუნებრივია არნაირი კოთ, მეცნიერულად კოთ და ერთ ექსპერიმენტალურად ვერ შევამოწმებ. თვითონ რელიგია გამორიცხავს მეცნიერულ შემოწმებას, როგორც ეს ამას სამწუხარო იყოს, ვერავინ ვერ დაარწმუნებს, ვერ დაამტკიცებს ვერც ღმერთის არსებობას, ვერც ვერავინ ვერ უარყოფს ამ ღმერთის არსებობას. ესე იგი, ეს არის აბსოლუტურად რწმენის საკითხი და აბსოლუტურად მე საერთოდ გამომართლებლად მიმაჩნია როდესაც საგანმანათლებლო დაწესებულებებში იწყება სჯაბა ასიმისა, უნდა ვასწავლოთ რელიგია სკოლაში თუ არა. ჩემი აზრით, რელიგიის სწავლა სკოლაში არის დანაშაული, როგორც არ უნდა ეს აბსოლუტურად არ არის დაკავშირებული იმასთან, ვარ მორწმუნეთ თუ არა. უბრალოდ მიმაჩნია, რომ არის დანაშაული, იმიტომ რომ როდესაც თქვენ ბავშვს ასწავლით, რომ პირველად იყო სიტყვა, და სიტყვა იყო ღმერთთან და ღმერთი იყო თავად სიტყვა 7 წლის ასაკში და გჭირდება შეიძლება ათეულობი წლები სანამ ეს ბავშვი შეძლებს მეცნიერულად აღქვას სამყარო. ჩემი არის რელიგიამდე თითოეული ადამიანი თავისით უნდა მიდიოდეს თავისი რაღაც ცხოვრებისეული გამოცდილებიდან, მაგრამ მაგალითად ის რომ სამყარო არის 6000 წლის, ხო? მე მყავს მეგობარი კოსმოლოგი, რომელიც არის ორთოდოქსი ებრაელი და ორთოდოქსალურ ებრაულ სკოლაში დაყავს შვილი, სადაც ბუნებრივია ძველ ახმას ასწავლდებოდ. და აი მე მიკვირს, რომ თვითონ არის მეცნიერი, ძალიან კარგი მეცნიერია. და მისივე შვილის სწავლობს იმას, რომ აი 6000 წლის წინ შეიქმნა სამყარო. მეუბნები, შენ ხომ იცი, რომ სამყარო 14 მილიარდი წლის წინანდელი შექმნილია. როგორ შეგიძლია შენ მერე შენ შულს ეს აუხსნა, რომ ეს არის რაღაც. Ну, იმან ესე მითხრა, რომ აი უნდა გითხრათ, რომ ეს არისო არა აბსოლუტური დრო, არა მცხო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, ჩემი აზრით, ну, ეს ესე თქვა, შეიძლება გამოიწვიოს ადამიანში, არა, რაც ფსიქიატრი ვარ, არ ფსიქოლოგი ვარ, არ ფილოსოფოსი ვარ, მე ვარ ფიზიკოსი, მაგრამ ვიცი, რომ როდესაც ხდება ორი სხვადასხვა ურთიერთგამომრიცხავი ცნების შერწყმა 7 წლის ბავშვში, ეს შეიძლება გამოიწვიოს მასში 7 თუ 6 5 რა მნიშვნელობა, მისი იდენტურობის გაყოფა. იმიტომ რომ იქნება ერთი იდენტურობა, რომელიც არის თქვათ მეცნიერულად მიმართული, მეორე იქნება თქვათ რელიგიურად მიმართული. რაც შეეხება ქაოსის წარმოდგენა ბიბლიურ აღქმაში არის აგრეთვე ძალიან თავისებური. ქაოსი სუბსტანცია, რომელიც არ არის, არის დაკავშირებული ჯოჯოხეთთან და ეს არის მთავარანგელოს მიქაელის სკულპტურა, რომელიც ანადგურებს სატანას, რომელიც არის ქაოსის მოციქული. მე არ ვიცი რომელ ტექსტში მე ახლა გაგეთქვით ზუსტად სად არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქაოსი არის როგორც სიბნელე, როგორც ჯოჯოხეთი აღქმული ბიბლიურ აზრში, არა როგორც საწყისი, რომელიც შეიძლება ჩვენ ჰინდურში გვევლინება ნახელწერტილად, არამედ ბნელად სამწუხაროდ. და აი აქ არის კიდევ ერთი უფრო ესე ვთქვათ, ჩამოყალიბებულად თუ რა არის ქაოსი, თუ რა არის კოსმოსი და ყველაზე საინტერესოა, როგორც კი ამას ჩვენ დავიხილავთ, ხო, მაშინ მივალთ მეცნიერულ ქაოსის წარმოქმნამდე. აი როგორც საოცარიც არ იყოს,
იმ ინდურ ფილოსოფიაში ქაოსის და ბერძნულ მითოლოგიაში ცნება აბსოლუტურად ეთანხმება ის არაფორმირებული ფარული არაქმული სუბსტანციის ცნებას, რომელიც არსებობს დღევანდელ კოსმოლოგიაში. და ახლა ესე ვთქვათ, რაც შეეხება თვითონ სამყაროს ჩვენს გარშემო, რა არის საერთოდ მეცნიერული აღქმა. ესე იგი, სამყარო ჩვენს გარშემო არის, ჩვენ პირველად აღვიქვით, შეგვიძლია დავინახოთ ხოლმე, ხისით სამყარო უნდა ნახო, არ შეიძლება, იმიტომ რომ ზიშუქი ამის საშუალებას არ გვაძლევს. ეს არის რეალური სურათი, არავის არ მეგონოთ, რომ ეს არის ნახატი. და ეს არის გალაქტიკები, რომელსაც ჩვენ არ ვხედავთ. ეს არის სურათი გაკეთებული ხავლის მიერ, ტელესკოპის მიერ, ეგრეთ წოდებულ გალაქტიკათა გროვაში, კლასტერულ გროვაში. რაც შეეხება სამყაროს ზომას, როგორც მე ვთქვი, სამყაროს ასაკი არის 13 მილიარდი წელი. რაც უფრო დაშორებულია ჩვენგან ობიექტი, მით უფრო დიდი დრო სჭირდება სინათლის ხის, რომ იმოძრაოს იმ ობიექტიდან ჩვენამდე, ან ჩვენიდან იმ ობიექტამდე. ბუნებრივია, ვერც ერთი დაფა, ვერც ერთი არ ვიცი, სახაზავი არ მოწევს საშუალებას ერთიანად გავზომოთ ყველა ზომას სამყაროს. ჩვენ ვერ გავზომოთ ერთიანად ზომას, მაგალითად ანდრომედამდე, ვერ გავზომოთ ზომას, მაგალითად ზედამდე. და აი ამ ფოტოგრაფმა, სხვათაშორის, რომელიც ასევე მათემატიკოსი იყო, შეძლო ერთ სურათში მოექცია სამყაროს ყველა ობიექტი ერთდროულად. რატო? გამოიყენა ეგრეთ წოდებული ლოგარითმული სკალა. ესე იგი, 10 ხარისხად რაღაცა. როგორც კი თქვენ ლოგარითმულ სკალას გამოიყენებთ, მაშინ შეგიძლიათ ის ძალიან დაშორებული მანძილები პრაქტიკულად ერთ ნახატში მოახდინოთ. აი ამ ცენტრალურ ნაწილში მიმყოფებით ჩვენ და აი ამ კიდეზე, ეს არის სამყაროს რეალური ხილული სამყაროს კიდე. ეს არის ის მანძილი, რომელიც ჩვენ უნდა სამყაროს ასაკზე გადავამრავლოთ და მივიღებთ მაქსიმალურ დაშორებას. ახლა რაც შეეხება მანძილებს, მე როგორც აღვნიშნე, რომ სინათლის ხილის სიჩქარე არის არის შეზღუდული, შესაბამისად ჩვენ ვერ დავშორდები ძალიან შორს. ესე იგი, სამწუხაროდ ერთ წუთს დავას გადავარგილებ, რომ ეს სურათები ესე გავაკეთებ. ესე იგი, 20 წამი, 8 წუთი და 20 წამი ჭირდება შუქს, რომ მივიდეს მზიდან ჩვენამდე. იმისთვის რომ მოვიდეს მაგელანის ღრუბლები და ჭირდება 158000 წელი დაახლოებით, იმისთვის რომ მოვიდეს ანდრომედას, ეს არის ყველაზე უფრო ახლო მდებარე ჩვენი გალაქტიკა, ჭირდება 2.5 მილიონი წელი და რომ მოვიდეს ეგრეთ წოდებული გამა სხივების ბარსტები და ჭირდება 6 მილიარდი წელი. ესე იგი, თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ ხართ ერთსა დედამიწაზე და აკვირდებით შუქს, ხედავთ შუქს, რომელიც იყო გამოსხივებული 6 მილიარდი წლის წინ. მსგავს რაღაცას, ესე იგი, ნუ ძალიან ეს კიდევ ერთხელ მიმეორება ის თომას მანის, რომ ახსენდება თომას მანის წიგნი, კვლავ რომელშიც ეხლა კიდევ გავუშვებ. Вот индивидуальные ситкоби, когда и параформатировать гамо. Хорошо, როგორ ვაკვირდებით სამყაროს? Ну, сиду ეკვირდებით телескопებით. Როგორ რა პრინციპია телескопზე დამყარებული? Телескопი ამუშაობს ელექტრომაგნიტური სხივებით. მაგრამ ჩვენ და საბედნიეროდ ყველა ელექტრომაგნიტური გამოსხივება გამოსხივებისთვის დედამიწის ატმოსფერო გამავალი არ არის. მაგალითად, გამა სხივებისთვის, გამა და X სხივებისთვის სამყარო დედამიწის ატმოსფერო არის გაუვალი. შესაბამისად, რო ყოფილიყო არ გაუვალი, მაშინ ჩვენ უბრალოდ ვერ ვიარსებებდით. ხო, ყველა მიიღებდა დასხივებას. როგორც აღმოჩნდეს ეს უცნაურად, ატმოსფერო არის გამავალი ეგრეთ წოდებული ოპტიკური ან ხილული ზონისთვის და არის გამავალი რადიოსთვის. ამიტომ დედამიწაზე მოთავსებული ტელესკოპები ან არის
ოპტიკური ან არის რადიო ტელესკოპები. რაც შეეხება გამასხივებში, ინფრაწითელში, მიკროტალოვანში ნაწილობრივ გამავალია. მაგრამ გამასხივებში იმისთვის, რომ დააკვირდეთ სამყაროს, ეს ტელესკოპი უნდა გადაიქნას დედამიწის ორბიტაზე, ესე იგი ატმოსფეროს გარეთ. ესე იგი პირველი ტელესკოპი შექმნა გალილეო გალილეიმ. და ამან მისცა საშუალება დაკვირვებოდა მთვარეს, დაკვირვებოდა მზის ლაქებს, დაკვირვებოდა ვარსკვლავებს და ამ ტელესკოპის საფუძველზე შემდეგ უკვე კეპლერმა და კოპერნიკმა შესძლეს დაედგინა თავად სამყაროს სურათი. რაც შეეხება საქართველოს, საქართველოში ასტრონომიული კულტურა, დაკვირვებითი კულტურა იქმნება აბასთუმნის ობსერვატორიაში პირველად და სხვათ შორის ეს მეგონი ამიერკავკასიაში პირველი ობსერვატორია იყო, მანამდე ქართველ მეცნიერებს უწევდათ რუსეთში ყოფნა და ეხლახანს რამდენიმე თვის წინ ექალოტონიმინოცი ყოფებოდა, განხორციელდა ბატონი ევგენი ხარაძის 100 წლისთავის იუბილე და აბასთუმნის ობსერვატორია ნამდვილად მისი ესე როგორც შვილია, თავისი საკუთარი შვილი არ ყავდა და ეს იყო მისი შექმნილი და მისი ლეგასი, როგორც იყვნენ ინგლისურად, მისი დანატოვარი, ყველაზე დიდი დანატოვარი, რომელიც კი იყო. თავადსა, მაგრამ აბასთუმნის ობსერვატორიის ტელესკოპები სიმძლავრე არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ დავინახოთ აი ეს სამყაროს საზღვარი. ჩვენ უფრო აბასთუმნის ობსერვატორია საშუალებას გვაძლევს ახლომდებარე სამყაროს შესწავლისა. და რაც შეეხება სამყაროს გაფართოებას, ეს სამყაროს გაფართოება პირველად ედვინ ჰაბლის მიერ იქნა დადასტურებული 20 საუკუნის დასაწყისში და ჩემი აზრით ფიზიკური კოსმოლოგია ზუსტად ამ დაკვირვებების საფუძველზე დაიწყო. რა გვეუბნება ეს დაკვირვება? დაკვირვება გვეუბნება, რომ სიჩქარე, რომლითაც გვჩერდება ჩვენ გალაქტიკა, არის პირდაპირ პროპორციული ამ გალაქტიკამდე მანძილისა. ეს ერთ-ერთი ფორმულა, სულ ორი ფორმულა იქნება, ერთ-ერთი ეს არის, ძალიან მარტივი ფორმულა, სიჩქარე უდრის რაღაცა პარამეტრის, რომელსაც ჰაბლის პარამეტრი ეწოდება, რამე თუ მან აღმოაჩინა ეს კანონი, გამრავლებული დაშორებამდე. ახლა სიჩქარე ზომავე წანაცვლებით, თქვენ კი მანქანა რომ მოდით და მანქანა რომ შორდებათ, ხო? ხმა მანქანის, სახანძრო მანქანის იცვლება. ზუსტად ასევე არსებობს შუქში ელექტრომაგნიტური ველიცა, ელექტრომაგნიტური ტალღაც არის ტალღა, ისეთები როგორც ბერითი ტალღა და ექვემდებარება ეგრეთ წოდებულ დოპლერის წანაცვლებს. ამიტომ, როდესაც შუქი თქვენ შორდებათ, შუქი ხდება წითელი ფერის და ამას ყია წითელი წანაცვლება. ამ წითელი წანაცვლების გაზომა ფიზიკურად შეიძლება, იმიტომ რომ ყველა ობიექტს აქვს თავისი სპექტრი. შემდგომ შეგიძლიათ გაზომოთ მანძილი ამამდე. რატომ? იმიტომ რომ თქვა თიცით, რომ აი ამ ობიექტს უნდა ქონდეს ერთ-ერთი ნათობადობა, რაც უფრო შორს არის თქვა სათელი თქვენგან, მით უფრო ნაკლები შუქი მოვა. ზომავენ ნათობადობას, ზომავენ სპექტრს, ადგენენ როგორი ურთიერთკავშირია სიჩქარესა და დიამეტრს შორის. უნდა ითქვას, რომ როდესაც ჰაბლმა ეს გაზომა, მას ეს პარამეტრის რაოდენობა შეეშალა 10-ჯერ საფრთხეს. მაგრამ ასეთი ფუნდამენტალური აღმოჩენისთვის 10-ით შეეშლებოდა თუ 100-ით მნიშვნელობა არ ჰქონდა. მთავარია, რაც მან თქვა, რომ სამყარო ფართოვდება. მაგრამ აი სამყაროს გაფართოება ჩვენ სხვაშორის სტუდენტებს და სკოლის მოსწავლეებს ყოველთვის მეკითხებიან ეს, რაც ნიშნავს, რომ სამყარო გაფართოვდება. აი ახლა მე ვარ, ხო? მიუხედავად აი ამ ესეთი ქარტუმისა, რომელშიც უგარიცდიო ყველაფერიო ფართოვდებო, ეს აღნიშნავს, რომ მე ან ეს ოთახი, ან თუნდაც ჩვენი დედამიწა, ან თუნდაც მზის სისტემა ფართოვდება. ფართოვდება მარტო სივრცე, რომელიც არ არის გრავიტაციულად ბმული. ფართოვდება ის, რასაც ბერძნები და ინდოელები ეწოდებდნენ ქაოსს. ის სუბსტანცია, რომელსაც ფორმა არ აქვს, რომელიც ბმული არაფრით არ არის, რომელიც აბსოლუტური თავისუფალია. მხოლოდ ამისი გაფართოება ხდება.
არ სხვანაირად რომ ვთქვათ, ფართოვდება ცარიელის სივრცე. როგორ გავიგოთ ამისი, რომ მე არ ფართოვდები ოთახი, არ ფართოვდება სივრცე, ფართოვდება. ალბათ გამოვაცხოთ ნამცხვარი. ორ ნამცხვარი იყოს ქიშმიშიანი. მოამზადოთ ცომი, ჩავდოთ ცომში ქიშმიშები და შემდეგ უმალში შედო. რა მოვა ცომს? ცომი დაფურდება. ხო, თუ საფუ არით არის გაკეთებული. მაგრამ ქიშმიშებს თვითონ არაფერი არ მოუვათ. ცომი ზომაში გაიზრდება, მაგრამ ქიშმიში დარჩება იგივე დონეზე. აი ჩვენი გალაქტიკა, ხო? შეგიძლიათ როგორც ანალოგია ქიშმიში. რადგან უბრუნდები ამ თემას ამდენჯერ, იმიტომ რომ ეს თუ ვერ გავიგეთ, ხო? შემდეგ სამყაროს სტრუქტურაზე უკვე დანარჩენს ვერაფერს ვერ გავიგებ. იგივე არის ზოგჯერ ლექციების დროს აძლევენ პროფესორს, ესე ბურც, დიც ბურც, რომელსაც ბურცზე ხატავენ, ხატავენ კი არა, ხატავენ გავხატოთ, გაიშლება, ამაგრებენ ხილს, აძლევენ. და შემდეგ ბერავენ ბურცს. მაშინ ხილის რომ არ შეიცვლება, მაგრამ ხილებს შორის დაშორება შეიცვლება. და ყველაზე საინტერესოა ეს ფილოსოფიური საკითხია, იმიტომ რომ როგორც კი ვიღაცა ამბობს, ხო? რომ აი სამყარო ფართოვდება და ყველა გალაქტიკა ჩემთან თანაბრად გარბის, რას მიჩნდება მე ადამიანს? მე მიჩნდება, შეიძლება რომ მე ვარ ცენტრში, სამყაროს ცენტრში ვარ. ხო? და უბრუნდებით იმას, რაც იყო 500-600 წლის წინ, რომ დედამიწა მდგომარეობს არის ცენტრალურ ადგილას. მაგრამ როგორც კი ჩვენ ამ გაფართოებას ამიქვათ, აი როგორც გაფართოებას აი ამ ცარიების სივრცისა, და აი ყველა წერტილი, ყველა წერტილში რომ ვიმყოფებოდეთ, ყველგან სხვა გალაქტიკა დამშორდება ერთიანად. ერთადერთი აღმა ამისი შეიძლება ასეთი სახით, რომ მე ვარ უბრალოდ შრე, აი როგორც ის ჰინდუს ფსიქოლოგია მოდარო 31 შრე არისო, ხო? ჩვენ მილიონობით სხვადასხვა შრე გვაქვს, რომლებიც დროში ფართოვდება, თითოეულ დროში მე სხვადასხვა შრე ვარ. მე უბრალოდ რაღაცა ზედაპირზე ვიმყოფები. ჩემი ზედაპირი, აი ეს არის სამგანზობილებიანი ზედაპირი მთელი სამყაროს ისტორიაში, დროითი ჭრილებია. შემდეგ, საიდან ვიცი, რომ სამყარო დაიწყო შემდეგნაირად. აი ეს არის სურათი, არ ვიცი, ვინც ჩემს ლექციებზე მანამდე ყოფილა, ალბათ დაუნახია, რომ ეს არის სამყაროს მიკროტალღოვანი ფონი. ეს არის სფერო და ეს არის ის სურათი, როდესაც სამყარო იყო 300,000 წლის. ეს სამყარო არის 13 მილიარდი წლის, ესე იგი სამყაროს ჩვილობის სურათია, ჩვილი სამყაროს სურათია. სამყარო იყო ძალიან ცხელი დასაწყისში, მე ის თანდათან იწყებს დაფართოებას, როდესაც გაზი ფართოვდება, ხო? მისი ტემპერატურა ეცემა. ესეც ალბათ ცხოვრებიდან ჩვენ ყველამ ვიცით. ეს დაცემული ტემპერატურა, როდესაც იყო ყველაფერი ცხელი, ყველაფერი იყო ერთმანეთთან ათქვეფილი, ხო? ესე იგი თვითონ გამოსხივება იმდენად ცხელი იყო სამყარო, ურთიერთქმედებოდა ჩვეულებრივ ნივთიერებასთან. როდესაც სამყარო საკმარისად გაცივდა, მაშინ გამოსხივება შუქი ელექტრომაგნიტური ტალღად, როგორც კიდე დაარქვით, მოწყდა დანარჩენ მატერიას და დაიწყო ჩვენამდე თავისუფლად, დაუჯახებლად მოსვლა. Ну ეს არის ეგრეთ რომ დავშევხედოთ, რუბლიანიცა, ხო, რუბლიანიცაში ჩვენ ვერ დავიდახავთ, ხო? იმიტომ რომ არ ყველაფერი ერთმანეთთან ურთიერთქმედებს. ზუსტად ასევეა წყალსაყაროში. აი ამის იქით ჩვენ პრინციპიალურად ვერ დავინახავთ სამყაროს. აი იმიტომ რომ ჩვენი ტელესკოპი ცუდია. იმიტომ რომ სამყარო არის გაუჭირვალე. დაბურული ურთიერთქმედებების შედეგად. და ეს სურათი არის დანატოვარი, როდესაც ბოლოჯე ურთიერთქმედებდა გამოსხივება და ჩვეულებრივი მატერია. ეს დაკვირვება არის ძალიან რთული, იმიტომ რომ აი ამის ტემპერატურა არის -270 გრადუსი. ეს არის პრაქტიკულად აბსოლუტური ნული. ხო? ესეთი და აი ეს პატარა შეშფოთებები, ესე იგი ეს უნდა განხორციელებულიყო, უნდა განხორციელდა მარტო 65 წელს, როდესაც ორმა რადიო ტელეფონების
ინჟინერმა ცდილობდა შეემოწმებინა და რადიოტელეფონები და ხმაური ესმოდა. და გაობნენ, იმიტომ რომ ეს ხმაური მოდიოდა ყველა მხრიდან. 21 სანტიმეტრზე უშლიდა ამ რადიო კავშირს. შესაბამისად, ისინი განათლებული ხალხი იყო და მიხვდნენ, რომ ეს ზუსტად ის გამოსხივებაა, რომელიც იმ ძველი დროიდან არის დარჩენილი, რომელიც არსებობს 13 მილიარდი წელი. და მის რადიოტელეფონს შეუშალა ხელი. ამის მერე, ხო, აი ესეთი სურათი მიიღეს სამყაროში. აი ეს არის მემატი მიღებული სურათი. აი ეს ხაზი, ეს არის ჩლენი გალაქტიკის ხაზი. და ჩვენ გალაქტიკაში ხო კიდევ არის გამოსხივება. ეს სურათი მიიღეს, მაგრამ რა უნდა დააკეთებინათ? ეს ყველაფერი იყო ერთგვაროვანი. და დაუბედათ, იმიტომ რომ საიდანაც მე უნდა დავინახო, რომ იქნება სტრუქტურა, როგორ ფი სტრუქტურას, რომ პატარ-პატარა შეშფოთებები უნდა დავაჩინო, ხო? სადაც ესეთი ტალღები, რა რუსულად სიც ვანაირა. შესაბამისად ამათმა თქოს, რომ თუ ჩვენ ვერ მოგძარდეთ ეს შეშფოთებები, მაშინ ჩვენ ვიტყვით, რომ ჩვენ არ გწოდნია თუ რა არის ნამდვილი მეცნიერება. ახსნა, ხო, საიდან მართლა ეს კი არ დავიჯეროთ, რომ ღმერთმა სამყარო შექმნა და ვარსკვლავები. სამყარო იქმნებოდა ფიზიკური კანონების თვალსაზრისით და ეს იყო ნაწინასწარმეტყველი. ეს ნაწინასწარმეტყველი იყო გამოვის მიერ 30 წლით ადრე, სანამდე აღმოაჩენდნენ. ხო? გამოცოცხალი იყო, აღარ იყო ნობელის პრემია, ამიტომ ვერ მისცეს, მაგრამ ბუნებრივი ამას მისცეს მაშინ ნობელის პრემია. და 92 წელს მე ძალიან კარგად მახსოვს, რუსეთში ვიყავი, აი დოქტორანტი, მაშინ ასპირანტი ერქვა ამას და მთელი რუსეთის კოსმოსური სააგენტო, მე ვიყავი კოსმოსური კვლევების ინსტიტუტში, ცდილობდა ამ შეშფოთების პოვნას. და იყო ორი თანამგზავრი, რომელიც საიუზმა გაიტანა ორბიტაზე. ერთი იყო რელიქტ. ბუნებრივია, დედამიწაზე ამას ვერ დააგვირდებით, იმდენი ხმაურია. ამიტომ კოსმოსში უნდა გაეტანა. იყო რელიქტ 1 და რელიქტ 2, რომელმაც ვერ აღმოაჩინა და სიზუსტე ამადი დაზნობის იყო 10⁴. ესე იგი 10⁴, 1 100000. წარმოიდგინეთ, დაზნობა ხორციელდება იმ გარემოს ისეთი გამოსხივების, რომლის ტემპერატურას შეესაბამება -270 გრადუსი. აი ეს ტემპერატურაზე თქვენ კიდე უნდა მიხვდეთ მის შეშფოთებას 10⁴. რელიქტმა ვერ გაზომა. და 92 წელს ამერიკულმა სატელიტმა თანამგზავრმა, რომელსაც ჰქვია კოსმიკ ბეკგრაუნდ ექსპლორერი, აღმოაჩინა ეს გამოსხივება, რომ მისი სიზუსტე იყო 10-ჯერ უფრო მეტი, ვიდრე საბჭოთა თანამგზავრის სიზუსტე. ესე იგი, საბჭოთა თანამგზავრი გაშვებული იყო 88 წელს და 99 წელს და 3 წლის შემდეგ ამერიკელებმა შეძლეს, ნასამ შეძლო 10-ჯერ გაეუმჯობესებინათ სიზუსტე, აღმოაჩინეს, ბუნებრივია დაიცა მეორე პრემია ამ შეშფოთებების გაცემაზე. 91 წელს აი ესეთი იყო სურათი. 2003 წელს კვლავ ამერიკელებმა და ეს ვილკინსონი, რომელიც სახელწოდებისაც არის დავიმე, ვილკინსონ მიკროვეივ ან იზოტროპი პრობ, სხვათაშორის იყო ბატონ ჯუმე მომინაძის მოწვევით ჩამოსული აბასთუმაში თავის დროზე, მაგრამ ნუ სამწუხარო თავის თანამგზავრს ის ვერ მოესწრო, იმიტომ რომ ნუ თანამგზავრი კი გაეშვა, მაგრამ ნუ ადამიანი აღარ იყო. მის სახელწოდებისა, უფრო სწორედ გაფრინდა როგორც მეპი, მაგრამ მერე დაემატა მისი სახელწოდება სიკვდილის შემდგომ. ეხლა ეს არის 2015 წლის გადაღებული სურათი, სადაც გაცილებით უფრო დიდი სიზუსტე ახტობით, აი ერთადერთად როგორ გარჩევის სუდარიანობა ბატონობს. ეს არის 2015 წლის სურათი, რომელიც არის პლანკის უზარმაზარი კოლაბორაციის, რომელშიც რაღაც 2000 წევრია და შედის საქართველოს სამწუხაროდ არ შედის, იმიტომ რომ ეს არის დაფინანსება საკმარისად
რთული პროექტი გაფრენილ იქნა 2019 წელს გაფრინდა 2013 წელს გამოქონდა პირველი მოდაცემები, ეს არის 2015 წლის მოდაცემები და პლანკიც ასევე წელს თავის არსებობას, ესე იგი თავისი მისიას შეასრულა, მაგრამ რა არის მოგვეგონება, რომ აი გაუშვი თანამგზავრი, დავაკვირდით, გავზომეთ, მეტი ჩვენ არაფერი არ გჭირდება. აი ეს რასაც ხედავს პლანკი. წარმოიდგინე ეს და ეს. იმისთვის, რომ არ ვიქვათ აი ეს დარჩენილი წინა გამოსხივება, ყველანაირი ხმაური სხვა უნდა მოვაშოროთ. და ეს არის გასუფთავება. ხედავთ, ეს იგი პრაქტიკულად ეს ამას ქვია ფორეგრაუნდ. არ იმისთვის, რომ გავიგოთ სამყარო, უნდა ვიცოდეთ, რომ გრავიტაცია ეს არის აბსოლუტურად სხვა ტიპის ურთიერთქმედება, ეს არ აქვს ვთქვათ ელექტრომაგნიტურს, არ ძლიერს, არ სუსტს. გრავიტაცია არის როგორც გეომეტრია სივრცის. იმიტომ მე თუ მაქვს რამე მასიური სხეული, მაგალითად დედამიწა, ის თვითონ უნავს სივრცეს. და სივრცე მის გარშემო იღუნება. თუ ჩვენ გვაქვს ძალიან მძიმე სხეული, მაგალითად შავი ხვრელი, სივრცე კიდე-კიდე გაიღუნება და უკვე ვერანაირი ძალი თქვენ აქედან აღარ ამოხვდეთ. ეს არის შავი ხვრელი. ფაცარმინე, მე დავარდე პატარა ბურთი აქ, რა მოუვა? უნებრივად ჩავარდება ამ ორმოში, ხო? გამოსავალი არა. ფაცარმინე, რომ მე მაქვს ორი ვარსკვლავი, რომლებიც ერთმანეთის გარშემო ბრუნავს. რა მოუვა სივრცე? სივრცე დაიწყებს რხევას. იმის გამო, რომ თითოეული გამრუდებულია სხვადასხვანაირად, ესეთი ბრუნავენ, რხევაც სივრცის გამრუდება დროში იცვლება, დინამიურია და სივრცე იწყებს რხევას, თავად სივრცე. და შემდეგ ეს რხევა არაფრით არ ქრება, სუსტდება, მაგრამ არ ქრება. აი მაგალითად შაშა მოხდა 2 წლის წინ, მოხდა ამ რხევის დადასტურება, ეს არის გრავიტაციული ტალღა, ნაწინასწარმეტყველი ეინშტეინის მიერ. ესე იგი, თქვენ რომ მაგალითად მილიარდი წლების წინ დაინახოთ ორი ობიექტი, რომელსაც ერთმანეთის გარშემო ბრუნავდა, ხო? და თქვენ უკვე ვერ ხედავთ ამ ობიექტებს, იმიტომ ბნელი ობიექტები არიან. თქვენამდე ეს რხევა მოვა. ეს არის გრავიტაციული ტალღა. ხა, რომ გაიგოთ ეს გრავიტაციული, ესეც არის რეალური სურათი, არაფერი ნახატი აქ არ არის. რა არის ეს? ეს არის კალი. კალი იმის გამო, რომ სხივი, რომელიც ასეთ გამრუდებულ სამყაროში მოძრაობს, აღარ მოძრაობს სწორხაზოვნად. არამედ იღუნება. შესაბამისად, ეს არის ერთი ვარსკვლავი, რომლის გარშემო წარმოიქმნა რამდენიმე სხივი. და ეს გრავიტაციული ლინზა, ხო, ეს გატარდა ამ გრავიტაციულ ლინზაში, არის ესეთი, აი აქ არის შესანიშნავი სურათი, რომელიღაც სასახლის და თუ დაუყენებთ მას სატურნის ზომის შავ ხვრელს, მაშინ მისი სურათი შემდეგნაირად დამახინჯდება. თქვენ წარმოგიდგენთ, რა ხელა შრომა უწევს კოსმოლოგს ან ასტრონომს, რომ იმ დამახინჯებული სურათიდან აღადგინოს თუ როგორი იყო სინამდვილეში. აი აქ არის ეს თემატურად დახატული, აქედან მოდის შუქი, შუქი გაიღუნა, იმიტომ რომ ვარსკვლავთან ვერ მიდის, ესე ვთქვათ, იღუნება და ჩვენ გონია, რომ ორი დაბადებითი წერტილია. თუ ცენტრალურია, მაშინ ხრჩდება კალი. შემდგომ ამ დაკვირვებებით შესაძლებელი გახდა იმისი თქმა, რომ სამყაროში არსებობს ეგრეთ წოდებული, საქართველოს ხშირად ნულ მატერიას უწოდებენ, მაგრამ მე მაინც სიტყვა ფარული მატერია მირჩევნია, მატერია, რომელსაც არ ჩანს. ზოგი ჩვენ შეგვიძლია ამ ფიზიკური კანონების საფუძველზე ავწონოთ, რას უდრის ჩვენი გალაქტიკა მაგალითად. ხო? და ასევე დავითვალოთ რამდენი ვარსკვლავია ამ გალაქტიკაში. მე გადავამრავლებ ვარსკვლავების მასა რიცხვზე, ეს იქნება სრული მასა. ამ დროს მე ვიცი დაკვირვებიდან, რომ სრული მასა სხვა არის. სად არის ეს დარჩენილი მასა? ხო? უნებრივია სპეკულაციების ათასნაირი შესაძლებლობა არსებობს, მაგრამ ამას ქვია ფარული მატერია, რომლის წარმოშობა არსად დედამიწის პირობებში ეს ნაპოვნი არ არის. ცერში მას ეძებენ, მაგრამ ჯერჯერობით უშედეგოდ. სიტულე კი იმაში მდგომარეობს, რომ თქვენ უბრალოდ არ შეგიძლიათ დაიჭიროთ, იმიტომ რომ როგორ ხდება დეტექტირება რაღაცის? რაღაცასთან უნდა ურთიერთქმედოს.
ხო? რომ ბურთი მივარტყა კედელს, და კედელი ჩაიგდო, ხო? და თუ ბურთმა გაიარა კედელში, ხო? კედელს არასოდეს არ ეცოდინება, რომ ბურთი დაეჭა, ხო მართალია? და ეხლა ყველა საინტერესოა, რომ როდესაც ზომავ ჩვენ სამყაროს, აღმოჩნდება, რომ სამყაროს ზომა, ხელული ზომა არის 49 მილიარდი წელი. და სამყარო კიდე 13 მილიარდი წელი არსებობს. როგორ შეიძლება ეს იყოს? აი როგორ შეიძლება, რომ სამყაროს ზომა აღემატებოდეს სინათლის სიჩქარე გამრავლებული დროზე? ეს ერთად კიდე აი ახსნა შეიძლება მხოლოდ მაშინ, რომ იყო ინფლაცია. უეცრად სამყარო იმის ნაცვლად, რომ ცხნარად როგორც ფივად ფართოვდებოდეს, დრამატულად დაიწყო გაფართოვება ექსპონენციალურად. დაიანახაძე არის მოცემული, როდესაც სამყარო ფართოვდებოდა ფივად არის ეს, როდესაც ინფლაციურად არის ეს. ესე იგი, ჩვენ გვჭირდება ინფლაცია. ხა ინფლაციის თეორია დადასტურებული არ არის არანაირი დაკვირვებით, ჯერჯერობით, იმიტომ რომ იქიდან სიგნალი ჯერ არ მოგვსულია. აი როგორც რელიქტური ფონის გამოსხივება ჩვენ არ აღვოთ, შესაბამისად ამაში ჯერჯერობით ნობელის პრემია არ არის მიცემული. თუმცა ინფლაცია როგორც თეორია არსებობს, მაგრამ მისი სამეცნიერო ექსპერიმენტალური დადასტურება არ არის. შესაბამისად, იმისთვის რომ ჩვენ გავზომოთ ეს ინფლაცია, საოცრად დიდი თანხებია საჭირო. თანხები, რომელსაც ვერცერთი ქვეყანა, თუნდაც შეერთებული შტატებიც კი, მარტო ვერ გაიღებს. ფასი ახლა მაგალითად ჩვენ რომ შეგვიძლია მივიდეთ და მხოლოდ იცით რა დიდი გოდი შეიძლება რუსთაველის ფონს ხოლმე გამოშენეთ, ახლა ტელესკოპი ობსერვატორიაში. საქართველოს ამის საშუალება აქვს, მაგრამ საქართველოს, ვერც ამერიკას, ვერც ერთ სხვა ქვეყანას ეგეთი თანხა არ აქვს, რომ გაზომოს თუ როგორი იყო სამყარო, როდესაც ის მართლა გამოასხივა ეს ინფლაციური პერიოდი. იმიტომ რომ აი რელიქტური ხანა შეიქმნა, როდესაც იყო სამყარო 300,000 წლის. დღევანდელი სამყარო არის 15-16 მილიარდი წლის. მე მაინტერესებს ის დრო, როდესაც სამყარო იყო 10-53 წამის. ხო, აი სამყარო საწყისი. ესე იგი, 10-54 წამი, ზომა სამყაროს არის 10-35 მეტრი, ესე იგი რამდენი ნოლი უნდა იყოს, და ჩვენ ვიცით, რომ სამყაროში ფიზიკის კანონები შეიძლება აი აქამდე მოქმედებდეს. ამის შემდეგ რა ხდება, არავინ არ იცის. მაგრამ სამყარო უკვე ამ დროს იყო. და რა იყო ეს? და აი მე მაშინ ვახსენე ჰინდური ფილოსოფია, რომ ეს არის სივრცე, დროითი ქაფი. აი მე ვარ აი ეს სამყარო პატარა, 10-35, ჩემს გვერდით არის მეორე ესეთი. მაგრამ მასთან მე არანაირი მიზანშედეგობრივი კავშირი არ აქვს. მე მასთან ვერასოდეს ვერ გავცვლით სიგნალს. მაგრამ იმისთვის, რომ მე ეს თეორია გავიგო ზუსტად და არა თქვა სპეკულაციის დონეზე, იმიტომ რომ მე თამამად ვამბობ, რომ დღევანდელი აი ეს განზომილებიანი სამყაროები არის გარკვეულწილად სპეკულაცია, იმიტომ რომ ჯერჯერობით არავის არ შემოთავაზებია ექსპერიმენტალური დადასტურება იმისა, რომ ეს მართლაც ესეა. მე უნდა ვიცოდე კვანტური გრავიტაცია. მე ვიცი რა არის ნაწილაკთა სტანდარტული მოდელი, მე ვიცი რა არის ზოგადი ფარდობითობის თეორია, მაგრამ ეს არის ორი კენწერო ერთი აისბერგის, რომლის შესახებაც მე ჯერ არაფერი არ ვიცი. გარდა ამისა, სამყარო ფართოვდება აჩქარებით, რაც ასევე მოულოდნელია, და მას აკონტროლებს ამ აჩქარებას ასევე რაღაცა ფარული სუბსტანცია, რომელსაც ეწოდება dark energy, ანუ ფარული ენერგია, სკრიტა ენერგია, რომელიც ჩვენ არ ვიცით, რომელსაც არ აქვს ფორმა, რომელსაც არ აქვს არანაირი სტრუქტურა, რომელიც არის თავისი გაგებით აბსოლუტურად, ესე იგი, გამოვლენა არანაირად არ აქვს, უბრალოდ არის ფარული. ფარული არასტრუქტურირებადი. და აი იგივე რაღაცა შეიძლება ინფლაციასაც არეგულირებდეს. და ზუსტად ვიდივართ ისევ ბერძნების
მითოლოგიურ წარმოსახვებზე. ხო და აი აქ ესე ვთქვათ, ეს უკვე დასასრულია, მე მინდა რამდენიმე სიტყვით აღნიშნო, ეს არის სხვადასხვა ქვეყნების მიერ ჩადებული თანხა კოსმოსის კვლევაში, სამყაროს კვლევაში. Да, ეს არის ორი მეცნიერის საუბარი, რომელიც ერთი მეორეს ეუბნება აუხსენით ამ სახელმწიფო დაწესებულებებს, რომ რაღაც სამყარო ფართოვდება და ინფლაცია არის, ამიტომ ჩვენ გვჭირდება ინფლაციურად გაზრდილი თანხები. ყველაზე დიდი წვლილი, როგორც არ უნდა ჩანდეს, აი კალადონინოსთან დღეს ჰქონდა ამაზე საუბარი, რომ ევროპულ სპეის აგენტოს მეორე ადგილზეა ვიდრე ნასა. შემდეგ არის ესე ვთქვა ეს ფინალის ეს რუსები არიან, რუსებში აქვთ გაცილებით უფრო ნაკლები და აი პროცენტულად, მაგრამ ყველაზე დიდი წვლილი შეაქვს ნასას ამერიკულ სააგენტოს. Და აი აქ კიდე რამდენიმე სიტყვით ეს პლანკი აღნიშნე უკვე, რომელიც რელიქტურ ფონს ომავს, ეს არის თანამგზავრი, ეს არის ჩილეში ატაკამა სპეის ტელესკოპი, რომელიც 5180 მეტრზე არის აშენებული, მიკროტალღოა ფოს ზოლავს. ეს ყველაფერი ისე ძვირი არ არის ჩემი აზრით. ახლა პლაკი არის უფრო ძვირი, მაგრამ აი ეს არის მარტო 1 მილიარდი დოლარი ჩდება ამისი აშენება. სამეცნიერო კიდე საპასუხო გაცილებით ძვირია. ეს არის ევკლიდი, რომლის ალასტომის ობსერვატორიის ასევე თანამშრომელი ლადო საბუშია არის მისის სრულუფლებიანი წევრი. ევკლიდი იქნება ისეთივე რა სტრუქტურისთვის, როგორისთვისაც პლაკი იყო რელიქტიური ფონდისთვის. და ეს არის ესე ვთქვათ LSST-ის პროექტი, რომლის წევრი მე გახლავართ. მისი ღირებულება ასევე არის სადღაც მილიარდი დოლარი. Да, უნდა გითხრათ, რომ ეს იქნება გადატრიალება საერთოდ არა მარტო კოსმოლოგიური თვალსაზრისით, არამედ იქნება გადატრიალება საერთოდ მონაცემთა დამუშავებაში, რამე თუ ეს ტელესკოპი, რომელიც ასეთი დავაზად გამოიყურება, რომლის სარკე არის 8.4 მეტრი, მაგრამ უყენია ფანტასტიკურად მსდობიარე კამერა 3200 მეგაპიქსელიანი. მას შეუძლია ყოველ ღამე 15 ტერაბაიტი მონაცემების წარმოება და ის რაოდენობა, რომელსაც ის აკეთებს, 2000 სურათს აკეთებს, 200000 სურათს ახორციელებს ადამიანი და თუნდაც ზემძლავრი კომპიუტერი უკვე კარგავს იმის საშუალებას, რომ ასეთი ფასები დაამუშავო. უბრალოდ არ შეგვიძლია. ვერც ერთი ადამიანი ვერ თქვის ამაზე, რომ მე ამ ხელაბაზას შეძლებ დავამუშავო. ლაპარაკი არის, რომ არის მილიარდობით ვარსკვლავის დამუშავება, მილიონობით გალაქტიკების დამუშავება. მარტო შენახვას სჭირდება 15 პეტაბაიტი. ეს არის ის, ну, მოკლედ, ტერიტორიაზე დღევანდელი ინიტი, უბრალოდ არ დაჭირდება. ეს გაფრენა მოხდება 1 შუქი მოვა 2022 წელს. და მთელი, ესე ვთქვათ, კოსმოლოგიური ასტრონომიული საზოგადოება ემზადება იმისთვის, რომ მომზადებული დახვდეს ამ მონაცემების დამუშავებას. ადამიანი მას აღარ ამუშავებს, კომპიუტერი აღარ მუშაობს და დაამუშავებს მხოლოდ და მხოლოდ machine learning-ი, მანქანური ხრმა დამუშავება, რაც ესე ვთქვათ, აი 37 მილიარდი გალაქტიკიდან ვარსკვლავი იქნება, ხო? 10 წელი განხორციელდება მისი დაკვირვება და 10 წლის განმავლობაში ყოველგვარ გააკეთებს იმდენს, რამდენსაც 10 წელი აკეთებდა ხალხი. ერთგამში. ხო და, ну, а ეს იქნება, ესე ვთქვათ, ამას ატმოსფერო არ უშლის. ამას არ უშლის. ზემოთ არის, ჩილეში არის და ეს არის ოპტიკური. ეს არის ოპტიკაში. ამას ისა. და სულ ბოლოში ვიტყვი, რომ აი გრავიტაციული ტალღები, ეს სივრცის ტალღები და დარეგისტრირდა შეერთებულ შტატებში.
ასევე გაიცა მასლოუ გოენ ნობელის პრემია. პრაქტიკულად ხო? თებერვალში, 11 თებერვალს 2016 წლის მხარის სიგრძე იყო 30 კილომეტრი. დეტექტივების პრინციპი არის, რომ როდესაც ტალღა ირხევა ერთი მხარე და მეორე მხარე ირხევა სხვადასხვა დაერა და როდესაც ორი სხივი ერთმანეთს უერთდება, მათ შორის არის წარმოცვლება, წარმოიქმნება ინტერფერომეტრული სურათი და მგრძნობელობა აქ კიდევ უფრო მაღალია, ვიდრე იქ კოსმოსში. აქ, მიუხედავად იმისა, რომ სეისმური სამწუხარო გოდერძიგულიძე არ არის, თორემ აი მისთვის კარგი იქნებოდა ეს, მიუხედავად იმისა, რომ სეისმური აქტიურობა არის, მიუხედავად იმისა, რომ სადაც იქ შეიძლება ძივე ბაქადამ გაიარო სატვირთო ბაქადამ, მიუხედავად ამისა, აი ამ ხელსაწყოს მგრძნობიარობა არის 10-22. ესე იგი, თქვენ რომ გაზომოთ, სახაზავი ქონდეთ და გაზომოთ აქედან მზემდე მანძილი, ხო? ამისი სიზუსტე იქნება მილიმეტრის მემილიონები. ესე იგი, არის მემილიონები თუ რაღაცა, მაგრამ 10-22 ეს არის წარმოუდგენლად დიდი. მაგრამ ბუნებრივია, მგრძნობელობა დამოკიდებულია რა არის ამ ტალღის სიგრძე, ხო? და მაგრამ სხვა გაცილებით უფრო საინტერესო ობიექტი არის, ობიექტი არა, დაკვირვების საშუალება არის ასევე დიდი კონცერსული, გაიშიფრება ლიზა, მაგრამ ქვია ლაზერ ინტერფერომენტ სპეის ანტენა, ზუსტად ასეთი და ხელსაწყო გატანილ იქნება ხომალდით, კოსმოსური ხომალდით, აი ამ ყველაფერს გაიტანს ერთი პატარა ხომალდი და წაიყოლიებს ორბიტაზე დედამიწის გარშემო. შესაბამისად, აი ამ ინტერფერომეტრის მხარი უკვე 20 კილომეტრი კი, 3 კილომეტრი თუ 20 კილომეტრი კი არ იქნება როგორც დედამიწაზე, არამედ იქნება თვითონ ორბიტის ზომა. ესე იგი, დაშორება მზიდან მზიდან დედამიწამდე, აი პრაქტიკულად ამ ორბიტაზე ივლის. და ეს არის, ну, 34 წელს უნდა გაიტანონ, მაგრამ ევროპაშიც და შეერთებულ შტატებშიც ხდება ამ კონსორციუმი შექმნა მეცნიერების, ესე ვთქვათ, კოალიცია, რომელიც დაწერს, აი რა ტიპის ამოცანების გადაჭრა შეიძლება, რას მოგცემს ეს, ხო? ეს ჩვენ იმიტომ კი ავაკეთებთ, რომ აი უბრალოდ ამ ფულს დავხარჯოთ, არამედ იმისთვის, რომ ნახოთ აი მეც, ესე ვთქვით, თქვენი მონამორჩილი ვაპირებ ვიყო ამ კონსორციუმის წევრი, იმიტომ რომ ახლა ხდება სამეცნიერო ჯგუფის ჩამოყალიბება. აი აქ არის ზუსტად ამ გრავიტაციული ტალღების სპექტრი და თუ ჩვენ გავზომებთ აი აქ ტალღას, სავარაუდოდ აი ამ ლიზათი გაზომილი ტალღა მოქცევს საშუალებას ვთქვათ, როგორი იყო სამყარო, როცა იყო 10-11 წამის. ეს იქნება უკვე არა ჩვილი, არამედ ახლადშობილი სამყაროს სურათი. და შესაბამისად ჩვენ შეგვეძლება უფრო თამამად ვილაპარაკოთ რა არის საწყისი სამყაროსი. საერთოდ რა ფიზიკის კანონები მოქმედებდა იქ, რატომ წარმოიქმნა ეს სამყარო და ყველაზე საინტერესო ბუნებრივია იქნება პასუხი გავცეთ შეკითხვას რა იყო სამყარო, როდესაც იყო 10-45 წამის. და ამას საშუალებას მოგცემს, თუ მოხერხდა მიკროტალღოვან ფონზე გრავიტაციული ტალღის ანაბეჭდის ამოხერხება.